მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ნიკოლა და 17 საუკუნის შემდეგ ისევ გიბრუნდებით Roblox-ით რახამს, იმიტომ აღარ დავდი ვიდეოებს, რომ ნუ ამაზე ბოლოს ვისაუბრებ. დღეს ვიღებთ Roblox Hide and Seek გელაჯანთან ერთად. მოგსასწრასი. ეს არის გელაჯანი, მეგობრებო. და ვინც თამაშობს ამ თამაშს, ეს ვიდეო არის თქვენთვის, ანუ ვინც თამაშობს და არ იცის კაი დასავალი ადგილები, ეს ვიდეო არის თქვენთვის, რომ უყუროთ რა, ჩვენ კარგად ვიცით და მე და გელაჯანი ვეჯიბრებით ქულებზე. მენ უფრო კარგად დაიმალება რა. ხო, ვინ უფრო კარგად დაიმალება. მოიცა, ერთ რამე მინდა ვთქვა. ბატონო ნიკოლა. ისეთი რამე შეიძლება ერთმანეთს რო გადავარჩინოთ, აი მაგალითად გაყინის კი. ეგეთი რამე შეიძლება? კი. არა, ეგეთი რაღაცა შეიძლება. კი, მოდი შეიძლება მოდის რა, მოდი. არა, ქულებ დიდი ხანი გაგრძელდება მე ვიდეო, გელაჯანი. და სტანდარტი ესე იგი არის ერთი სეკერი, მეგობრებო. ერთი სეკერი და იმედია მე ეგ სეკერი არ ვიქნებ, მეგობრებო. მე გაკვირდები, მაგრამ სეკერად ყოფნა არ მიყვარს. მეგობრებო და კიდე წესებს გეტყვით ახლა. არა. წესებს გეტყვით ახლა, მეგობრებო. თუ აი მაგალითად არც ერთი არ ვიყავით სიკერი, არც მე და არც გელაჯანი, 5% მაქვს შანსი ვიყო. მეც იგივე. თუ არც ერთი არ ვიყავით სიკერი. ვაი მე ვარ. ხო, ნუ არც ერთი არა ვარ სიკერი, უნდა წავიდეთ ორივე სხვადასხვა ადგილას რა. და ვისაც იპოვის სეკერი, იმას ქულა საერთოდ არ დაეწერება რა. წავიდეთ, ის უნდა დავიმალოთ მე. და ეს არის სამამდე რა. ოღონდ ერთად არ უნდა შევიდეთ, მეგობრებო. თორე ქულა არავის არ დაგვაკლდება და თუ რომელიღაცა იქნება სიკერი, ჩვენგან ერთ-ერთი, იმან თუ იპოვა ეს, აი მაგალითად მე ვარ სიკერი, გელაჯანი არის ამ ჩვეულებრივი რა. ადამიანი, ვინც იმალება. თუ მე გვიპოვე, მეწერება ქულა რა. თუ ვერ ვიპოვე, იმას ეწერება თვითონ ქულა რა. და თამაშობ სამამდე მოკლედ. აქ არის მეგობრებო. არა, ქვეშ. გელაჯანი არ გავაყვე ეს. ეხლა ყველას უნდა დავწერო I love you. რას ვიფიქრებ? მაგრამ მე მეგობრებო, სანამ ეხლა მე ვიმალები, მაგრამ აი ვერ მოახერხე დამალვა. ადგილი ვერ ვნახე, ის წავიდა ეს ადგილი. ვაიმე. არა მეგობრებო. არა. გავიქეც. აი, ხართ. გელაჯანი, შენ ხარ? გადი. კარგი, ხო, უნდა გავიქცე. ორივე ერთ ადგილას არ შეიძლება. აქ როგორი იყოს? აი ოპა, აი აქ ვიქნები. ხო, ეს ფეთი უნდა გავიქრო, რომ ვერ ნახოს. რაღაცას წერენ, რატო არ წერენ? მე თქვენ მანამდე არ დაგავწერეთ არხის არხის გავაწერა ვიდეოს და ლაიქება. მე თუ ეხა არა! გელაჯანი მოკდა, მაგრამ ერთი ქულა მე მეწერება. კიდე კაი იქ არ დაუჩი. აუ, აი მოდი რა, ქულებზე არ ვყოთ რა. აი ქულებზე ხარ რა, ქულებზე ისა. ეგრეა გადაწყვეტი. მეგობრებო, ეხა მეც თუ მიპოვა, ვაიმე აქ არის. თუ ეხა მეც მიპოვა, ქულა არც ერთ არ გვეწერება რა. ამ პურ ადგილას იმალებ. მაგარი სიკერია ზმა. ჯერ არც ისეთი. ქულა ნუ ვიხარ. ხუთი კაცი არა, ექვსი კაცი იპოვა უკვე ზმა. მთავარი მეც არ მიპოვოს და ერთი ქულა არ ვიყავ. მეგობრებო, ეხა გიხდით ვინც არის ამ თამაშის წესებს. მოკლედ, აი ეგ შოფი რო არის, შეგვიძლია ვიყიდოთ. აი ეს რაღაცეები, ანუ სიკერი რო ხარ, რა ძალა გჭირდება. ფეთები, უკან რო მოყვება. სპრეი არ ვნახეთ ეს რა არის, მე ნაყიდი მაქვს ოგი. და შეგვიძლია დავხატოთ რა, ნუ ეხა არ ჩანს, მაგრამ სიკერებს უყურო. ხო, შეგვიძლია დავხატოთ. კიდე იყიდება აქ ცეკვა, იმიტომ რომ მე მაქვს ორი ცეკვა ესენი. ეს ცეკვა და ეს ხო. ვაი. ნიკოლა გამოდი, მოგიახლოთ აქ. არ მომიახლოვდა. და კიდე არის ეს სათამაშოები, იგივე ფეთი. და ხო ესენი რავი რა. და აქედან აი აქედან რაღაცებს გაძლევს რომ მოიგებენ რაღაც. ხოლო hiders left აწერია, ანუ 11 კაცი არის და მაქედან 4 ან 7 კაცი იპოვა და დაბლა რო აწერია. დაბლა რო აწერია the seekers is 20 40 feet away, ანუ მაგდენი მეტრით არის ახლოს რა. ეხ არის ძალიან შორს, სადღაც 100 მეტრით შორს არის, მაგრამ 80 მეტრით შორს არის ჩემგან. სიკერი. პურ ადგილას იმალები. რა ნუბურ ადგილას ბიჭო ვერ პოულობს ეს ნუბი სიკერი. ნუბი სიკერი შენ ხო. შენ ნუბუშენ. სიკერი სადაყოს. ნახე 100 მეტრი შორსა, მოდი უყუროთ მეგობრებო სიკერს. აი შეგვიძლიათ არ უყუროთ რა. და აქ ინვენტორი არის, რას იყიდი, ისე შეგიძლია დაიყენო რა, აი მაგალითად მე ესენი. კიდე ჟაგაჩერა ისეთ აქ. ო რა ესენი მაქვს მოგებული. რა ეგრევე დაგინახავს სეკერი როგორ მაგხედავს ჩვენ. აი აი რა ვიცი. სამაში დავმალ. ოპა რა რამდენი ფული მაქვს მეგობრებო, რა მივიყიდოთ არ გინდათ? სამაში დავმალ. აი ცეკვის ბოქსი გაჩერდა. მე კარგად ვიცი ეს სამაში. ო ეს ხო მაქვს. 400 ჯერ დავმალ მართლა მან და ყველა ჯერ მიპოვა და შენ რატო ვერ პოულობს რა ხდები რა. ეს ვერ გახსნათ. რა. ოპა, კარგია. რა ვაჭრი მოიგებს ეს. რა თქმა უნდა, ერთ ქულა პლუს მე. რა იყო ეხა რამდენჯერ დამალულა მან და ეხა. რა ნუ ბისიკერები იყო. მიპოვა და. აქეთ რამე რო დავხატო და შენ წამოუშვა. არა, შანსი არა, ეგ არ ეგეთები არ შეიძლება. კიდე. თორე წესებში არის -1 ქულა, მტყუილა რატო ხარჯავ? მოყვება. არა, თუ ეგრე გააკეთე -1 ქულა შენ. მოიცა აქ არის. წავიდა კაი. დავე 20 მეგობრებო, ბოლო 2 წამზე, ან 3 წამზე, ან 5 წამზე გადავხდეთ დაბლა. რა მოხდა? და შენ დაბლა. შეთერობა შეუძლია, შეგადე ბურჩია ტიპი. და შენ დაბლა ზის. ხო, მეგობრებო, მე ვარ აი იქით და ვაინ მიახლოდება და წავედით? ერთი ქულა აბა რა მოიცა. ჩავხდეთ მეგობრებო. ხარ დავიჭიროს დავარე. Yes! არა! 1-0 გელაჯან. სამა კაცმა მოვიგეთ აბა რა. 1-0. ოპა, აქ ზომბები არის, მეგობრებო, ეხა გეტყვით ამ თამაშის წესებს რა. ვიღაც ხო იქნება სიკერი ანუ ზომბი, ვისაც გააზომებს, ის კიდე ზომბი ხდება რა. და შენ იქნები ზომბი უკვე. მედია მე ვარ სიკერი. და შენ თუ მე მიპოვე რა მოხდება? მე ჩამიწერება ქულა კიდე. და თუ ვერ გიპოვე, შენ გეწერება. ოპა, ბედრუმში, აუ, აქ მაგარი დასამალი ადგილი ვიცი, მეგობრებო და გამომყევით ბოლომდე, ოღონდ არ შეიძლება ეტვარი და არა, 8% მქონდა, არა და. მეც ხო. მეგობრებო, მთავარი არ გვიპოვოს, თორე დაგვაზომებენ რა. და გელაჯანი თუ გამომყვამე, ეგეც არ შეიძლება. აი, ჯერ გელაჯანი წავიდეს ვაცდი, რო არ გამოყვეს მერე. ჩვენ წავედით მეგობრებო და რა ნიკოლა. ისადე ბლოკი მესასამალები არ შემოხვდა. ო რა ვიცი, მაგრამ მესასამალები დავუმალები რა, თუ შენ დამასწარი მაგ ადგილას და შენც იცი ეგ ადგილი, საყოლ მას. სად წავიდეთ ახლა? აი აქ. მეგობრებო, დაიმახსოვრეთ ეს ადგილები, თუ თქვენც რო ითამაშებთ. აგე იქ მეგობრებო, აგე იქ. არა, შენ. ანუ თან გელაჯან, თუ მოხვედი შენ მაგ ადგილას და მე ვიყავი, შენ სხვა გაუნდა წახვიდე რა. თო წეღან მე იქაც ეგრე გავაკეთეთ რა. ამ ადგილას თუ მოხვედი, მიდიხარ. აგე მეგობრებო, ნახეთ რა ადგილია. ადი მალე. არ გეტყვი მაგას. არა, მართლა. არა, მე უნდა დავმალო. აი იქ მეგობრებო. აი ხა უყუროთ სიკერს. თუ მოხვალ ეხა ეგრე სად არის? თუ მოხვალ წახვალ ისე. ეგრეა წესები. რა მოვიდა ისე გელაჯერ. ჩემთან არა მოხვიდე იცი, თორე წახვალ. წესებში ეგრეა. მეც რომ მოვედი წეღან იმ შტეფცელში, ისა შენი წახვედი რა. უნდა მე წავედი. ნამდე მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა. აუ, ვიღაც გააზომბა უკვე მეგობრებო. არხის გამოწერა ვიდეოს დალაიქება. და იმედი ამ ვიდეოს ბევრი ნახვე მაინც ექნება. რაც შეეხება საინტერესო ვიდეოა. და ეს ვიდეო თუ ავა 5 ლაიქზე გამოვა hide and seek-ის მეორე ნაწილიც რა, კიდე გადავიღებთ და თუ ავა ეს ვიდეო 10 ლაიქზე გელაჯან შექმნის თავის ახ, ხო გელაჯან? Yes. სიკერი გვეძებს მეუბრებო, გვეძებს, მაგრამ ვერ გპოვებს, ვერა. მეორე დაწერეთ, ყველამ დაწერეთ კომენტარში დახუჭობანა, ესე ქვია და ყველას დაიგულებთ. ხო რა, ვინც დაწერს დახუჭობანას, ყველას დაგიგულებთ კომენტარს. არა, #დახუჭობანა, #დახუჭობანას ვინც დაწერს, ყველას დაგიგულებთ. და ნახეთ რამდენი ჩორს არის უბრალოდ. აქ უხარ გელაჯა. სადე ვნახო აბა, სიკეს უყურები უბრალოდ. რა ვიცი, პროსტა რა. აქ არ არის მეგობრებო. აი. ნახეთ მეგობრებო, რა შორს არის, ყველაზე შორს არის 165 მეტრით რა, ნუ ვისეკეთ. დავაი მეგობრებო, ნახეთ ახლა ეს განახოთ როგორ ხატავთ. აი, ნუ კარგად აიხატებ, მაგრამ გი, ციკო, ეს მეორე ციკო. თუ აქ მოყოლ, მოგიწევს სხვაგან წასვლა. იქნება შენს თუ ვერ გიპოვა, ორივეს გვეწერება ქულ. მე მაინც შენიგებ ორი თერს რა. გელაჯა, ცოტა ხმა მაღლა ილაპარაკე, იმიტომ რომ მე მგონი შენი ხმა არ ისმის. არ გიხო. გაგაზომბა? რა, ორი კაცი გაზომბა უკვე მეგობრებო სიკერმა. აა, ნელა რა. ორი თუ სამი ის არის ზომბი. ნახე, მეოთხეც გაზომბა. ოთხი კაცი გაზომბა, დაგვენხა მეგობრებო. ოთხივე მოგზემნის, ვიღაცამ შეიძლება იცოდეს ეგ ადგილი და ნახოს რა. შენთან უეჭველი შენთან მოვა. რომელი სიკირი მიახლოვდება? არა, ვერავინ ვერ მიახლოვდება რა. შენ სად იმალები გელაჯან? მანახე აბა. მიდი რა. აი, აქ იმალები. აუ, მანდ ეგრევე გიპოვიან. ისეთი ნუბული ადგილია, ვერავინ არ მიპოვეს, არავინ არ გადაწყვეტ ამ ნუბულ ადგილას დამალვაო. ვაიმე მეგობრებო მიახლოვდება ეს. ეს ჩავრდა. ვაიმე მეგობრებო მიახლოვდება. შენ ამას ეს აი ეს მიახლოვდება. ოხ, ჩხარა მეგობრებო, ჩხარა. გავიდა, წავედ. მოვიგე! აი, აქ იყო მეგობრებო სიკერი. ძალიან გადავრჩი. პირველ ადგილზე მაინც. 2-1 გელაჯან ორივეს გვეწერება ქულა. ეხა ეს ისე წაგებულმა არ მინდა რამე სასჯელი შეასრულოს. არა, არ მინდა, მოდი. მეგობრებო, ეს პარტია თუ მოვიგე ან ფრემორჩა. სიო, მოგებული ვარ რა. 2-1 არის. და თუ ფრემორჩა, მაინც სამი მექნება, შენ გექნება 2. ესე ეგ როგორ? ოპა, ეს არის გაშიშობანი. არა! ხო და არ გამაწოს ხო რა? თუ გამყინავენ. კაი, ხა მაგ ისეთი რომ მე მომწონი. და ეს იგივე. აუ, აქ მაგარი დასამალი ადგილი ვიცი. იგივე ადგილია. თუ არა, ეს ხო არის, არ ვიცი აქ რა უნდა ვქნათ. ეს ხო. ო, ორი სიკერი. მე და გელაჯანი თუ ვიყავით რა არა, ხდება? წავიდა, მე უნდა ვიყო. არა. მე და გელაჯანი თუ ვიყავით რა ხდება ეხა? არა. არა, ვერ ვიქნებ შენ და გელაჯანი. მე ხა მე უნდა ვიყო. 10%-ია რომ სიკერი ვიყო, შენ გელაჯანი. შენ 11. მე 11. აი, მეც 11. ო, მიდი. აი მე არა, რატო არა ვარ? არც ერთი არა. სიკერები უნდა ვიყოთ ყველა ვარიანტში რა, ნიკოლა. ეს ხელი მე რა მოვიგო. სიცხელია რომ წავალ. წავიდა. გელაჯა, რატომ მოყვები? რა? მე მოყვები კიდე კაცო. ო, აქ რა კაი რა. ხო, ჩემ ადგილას იყავი. გაყვარ. და პირველ თუ მე მოვიდი. ო, მაი მე გავა. ნახე რა, მაინც და მაინც მე რომ მომყვება. აქ არა რა. ხეს გაყვეთ, ხეს გაყვეთ აქ მანძილზე. რაღაცა ნუს მოგიწევს ეგ. აქვე რა? ცუდად მეგობრებო. მოკლედ რა. მოიცა. მეგობრებო, მოკლედ. მე რა გადაადგილეს მალები. ესად მალები. მე რა ვერ ვიპოვე ადგილი. მოდი. ამ ყოველში? ყოველში გელაჟე შენ ხარ? არა, მე ქუთანში ვარ სადღაც. მეც მანდა. გელაჟენთან ერთად ვიღაცა არის. ხო. არა, ყოველში არ ვარ. აა გელაჟა ერთს იკე შენ უყურე ერთს მე რა. შენ რამას უყურე? შენ რამას უყურე? მე იმას უყურე. შენ სხვას უყურე რა. კაი, აქ ვარ, რა დამალოს. კარგი, მეგობრებო, ნახეთ ხა ყველა გელაჯარმა გადაწყვეტით. ჩვენგან რომელიღაც რო ხომ მოიგებს, ანუ მე ან გელაჯარი უფრო მე ალბათ. უფრო პრო ვარ. აი, ხა ეგრე რა. ოპა, ვიღაც გაყიდეს ე. მიახლოვდებოდა. ხო და მეგობრებო, ჩვენ ერთ-ერთი სეკერი მაინც უნდა იყოს რა. ანუ ორივე უნდა ვიყოთ სიკერები რა. აუცილებლად, ისე ვიდეოს ვერ დავასრულებთ რა. ანუ გელაჯანი თუ არა, მე მაინც უნდა ვიყო, იმიტომ რომ ვიდეოს მე ვიღებ რა. რა, გაშებული თუ რა არ? არა, ვერავინ ვერ გააშიშე ჯერ. მას გააშიშა, რა, მე ალბათ გაცოცხლეს. აა, ვიღაცა დაინახა რა, რა. ხო და მეგობრებო, ჩვენგან ერთ-ერთი სიკერი უნდა იყოს, მაგრამ მოგება მაინც შეიძლება ვინც სამზე ავა პირველი რა. ორი სეკერი. აი მეგობრებო, აქ ვაპირებდი. ორი სეკერი, ერთ ადამიანს. აუ, ვიღაც გაყიდეს. აი, მაგ გავაცოცხლე. უნდა გააცოცხლო, შენც გაკყინავენ და მე არ გაგაცოცხლებ. შენ სად გაიმარჯვე? მე აქ. რა? What the fuck? აი აქ. მეც ვარ დოთო. ხო, ხო, შენც კაცო. შენ სხვაგან ხარ კაცო, მე აქ ვარ აი. აუ, ეს არ ყავდა. თუ. ოპა, ფრე მაინც უნდა დავასრულო რა. მეგობრებო და ბოლოს უნდა ვისაუბრო რატო აღარ იდებოდა ვიდეოები რა. ამიტომ ბოლომდე უყურეთ თუ გაინტერესებთ. ხა იყო რაც გაჩუმებული ხარ. არაფერი რა. და დამნეული ვარ, არ დამჭირს. გელაჯანი მეგობრებო, კიდევ ერთხელ გიმეორებ, თუ ეს ვიდეო ავა 10 ლაიქზე, გელაჯანიც გაკეთებს თავის არხს. რა თქმა უნდა. მე ამიტომ მეგობრებო, ლაიქები არ შეწყვილდეს და და თუ ავა 5 ლაიქზე, კიდე გადავიღებთ ამას რა. თქვენი მჯერა მეგობრებო და ავათ 10 ლაიქზე, იმენა მაგრამ მჯერა. 51 წამის გაძელი ნიკოლა, როგორ უნდა გიპოვოს, თორე მოვუგებ გელაჯანს. 1 წუთიზე. ვაი, მიახლოვდება ეს ნუ. ნაკლები. გავეკეცი. აგერ არ გავეკეცი, ქარა. ვერ ხედავს. ჩემი კაი სად გადავრჩი? აუ, იქით მეორე სიკერია კიდე. სად გადავრჩი? მოიცა ამას გავაზუსტებ ამ ვიღაცას. ჩემი კაი, როგორ გავეკეცი რა ნუ სიკერი? ხო და ვიღაცას გავაცოცხლე. ვიღაცა. რა შენ ვიღაცა იყო? არა! გამყინე სი. ბოლო წამზე არა! ჩქარა! აუ გამყინა ამ ნუბა! გაკყინეს? და 2-2 მეგობრებო, გელაჯანმა მოიგო. აუ არა, ბოლო წამს გამყინა ამ ნუბა. შენ ნუბო! ბოლო წამს კარგი რა, კარგი რა. კარგი რა და ისობა. მიდი სიკერი გთხოვ რა. უნდა ვიპოვო გელაჯანი და მოვიგო. აუ, შენ რა, აი იმედია შენ იქნები რა. ან იმედია მე და შენ. არა, მე უნდა. ესე მე და შენ რო ვიყოთ რა მოხდება? ოპა, ჯაიბრიაკი. ო, ყველა გამაცოცხლე. აი, ყველაფერს მიხვდებით მეგობრებო, ესე იგი არის ერთი სიკერი, თუ არა, ორი სიკერი არის. ორი სიკერია და ორი სიკერია და ვიცი რომ ერთ-ერთი იქნება ჩვენ ვიქ. ეხლა 11 სიკერი იყო, იცი? 11 არა 11. აი, ხო, 11 არა, 7 სიკერი იყო. რა 7? ჩემი საყვარელი. 13% ვართ, მიდი გთხოვ. მეც. აბარა, მეგობრებო, აბარა. ეხლა თუ ჩვენ გელაჯანი ვიპოვეთ, მაგრამ ამ მაპზე ძალიან ნუბი ვარ სეკერი. ეხლა ჩვენ თუ მეგობრებო გელაჯანი ვიპოვეთ, ეს თამაში გვაქვს მოგებული რა და ვიდეოს დავასრულებთ. აი, ხო, მე მე და გელაჯანი რა დამთხოვა, მაგრამ ეხლა ქულა ვის ჩაეწერება? მეგობრებო, რომ ფრე იქნება ალბათ ნიჩია. ვაუ, გელაჯა შენ უბო შენა. რა ხო, მაგრამ ეხლა ქულა ვიჩაეწერე, მოვიფიქროთ რა. მოდი ახლა ქულის და მერე კიდე ერთი ხელი ვითამაშოთ თუ არა, მოდი ახლა დავასრულოთ ამ ხელის მერე რა. დავასრულოთ ამ ხელის მერე და ნიჩია დამთავრდეს, ხო? ფრე მორჩა რა, ხო. ხო. ანუ ნუ უფრო მეტ ადამიანს იპოვის, ჰა? აი ეგრე არ გვინდა რა. მაგარი ისა რა, საჩქარია მაშინ რა არ მინდა რა. მაგრამ მე ფრე ალბათ იქნება, ფრე კი არა, იქნება ფრე. ნიჩია გადაწყდება მეგობრებო. შენი არის კაი გეგმა, ნიკოლა? და ვფიქრობ კიდე ერთ ხელი ვითამაშოთ თქო. აუ არა რა. მოდი კი. მეგობრობამ გაიმარჯვეს, მოდი რა, ნიკოლა. კაი, ბაზარი არა რა. გავდივართ აბა მოემზადე. არა, მოდი კიდე ერთი ვითამაშოთ რა პოლიციელის. ჰა, პოლიცია მაცვია მეგობრებო, ნახეთ. წავიდა. მოკლედ, აი აქ არის ციხე, ვისაც დავინახე, პატიმარი ო, მეც დავინახე. ეხლა ნახეთ მეგობრებო, ციხეში იქნება, მაგრამ შეუძლია ვიღაცამ გამოუშვოს რა ციხიდან. წავიდა მაგარი დასმალი ადგილი. ვიცი, ვინები სად იმალები. ხო და მოდი აქ ეხა სად გარბიხარ? მოდი. ვარ, ნო, მოდი ისა, გელაჯარ, მოდი ამის მე კიდე ერთი პარტია ვითამაშოთ და გადავწყვიტოთ რა. ვიდეო საინტერესო იქნება. კიდე იქნება. ერთი გაყვინე რაღაცა მიშე. აი მეგობრებო, ეს მე სადაც ვიმალები იქ წავიდეთ. აი გელაჯარმა უკვე ორი იპოვა. კი აბა. აი იქ შეიძლება ვიღაცა იყოს, მაგრამ არ არის. სად იმალებოდი მაშინ? აი. ვა, მეგობრებო, რატო ვერ პოულობ? გელაჯარმა ორი იპოვა. აგე ვიღაცა. გელაჯარ. მე სამ ვიპოვე ხა. ყველა უნდა ვიპოვოთ, არავის. გელაჯარ, ვაფშე მე არ ვიქნები. კემპერივით რა და შენ მოძებნე რომ ვიღაცა არ მოვიდეს და არ გააცოცხლოს. აი, იხა უყურე. ყველა მე სადაც ვიმალები ხოლმე, იმენა ვერავინ ვერ პოულობს ხოლმე. მან დავიმალები ხა. დაიმალები. დავიმალები მან მოძებნე. ოპლა. არა, მოდი აქ, მოდი აქ. ვა, მე მანდ ვიყავი, გავექ, საერთოდ. აა, კი, მოიცა. გავყარე. რატო? ვა, ვიღაცა გამოუშვეს, ბიჭო. ხალხი გამოუშვეს, აღარ არის ციხეში. რანაირად მოდი აქ. აი ეგრე ორივე მოვკალი. ორივე დავიჭირე. ვინ არის? სად გარბიხარ? დაიჭირო ყველა, ვინც გაგვიცა? კი, სამი კაცი არის დაჭერილი. არა, ოთხი კაცი არის დაჭერილი რა. მონ თავარი არ გააცოცხლოს არა. ესეთი გეგმები გამოქონდა და ეხა ვიცი სადაც იქნებიან. მე თუ გინდა ვიკემპერებ და შენ ხალხი მოძევრე. კი, ეგრე უნდა იყოს. ვიკემპეროთ მეგობრებო თუ ვინმე მოვა და ამათ გადაარჩევს ჩვენ. ოიმე, გადავარდი. მეგობრებო, შეხედეთ რა შემილია. სიკერზე. არ დავუჯერებ მაგარ მიგს. შენ აი ამას არ ხმარობ ხოლმე უფრო სწრაფად რო გაიქცე? არა. არა? მერე უნდა იხმარო. როცა ხალხს დაინახვა, მაშინ უნდა იხმარო, ეხლა არა. მოკლედ, არავინ არავის არ აცოცხლებს და მოდი წავალ ხა. არ წახვიდე. ცოტა თამაშს ხოს დაუწე შეიძლება ვიდეო აღარ ის. არა, იქ უნდა შესულიყავი ხალხს ვიყოვიდი. იმენა ყველა. აუ, ვიღაცა კიდე გადაარჩინეს, მაგრამ რას იზახებ? დარჩენილი. რა, ჩემ, აუ, აგე იქ მიდიან მეგობრებო, მოიცა ეწა. ბორბალი ვის უნდა გავქანდე. იმენა აი ბუბის მიხარ. მე დავჭი. იქით წავიდნენ და მოინახე ეწა. ო, მაგრამ რატო აჩვენებს რომ სამი დაჭერილი არის? სად წავიდნენ ეგ ნუბები? აუ, სიკერი არც კაი სიკერი ვარ. წომ. ო, კარგი რა, მოიც დაბლა დახვდი, ეწო ზოგი გადმოხტება ეხა. არა მეგობრებო, აი, შენი ბრალია ეხა რა. ჩემი რა ბრალია, გელაჯან? გელაჯან კი არა ეხა გაჩერდი რა. აუ, ორი დავიჭირეთ მხოლოდ ჩემი. შენი ბრალია. ერთი ბავშვი გავიდა. იკემპერი რა. აი, ახლა ერთხელსაც ვთამაშობთ და ვინც მოიგებს, არა მგონი ახლა ის ორივე სიკერები ვიყოთ. ვინც უფრო კარგად დაიმალება, ის არის მოგებული. თუ ორივე კარგად დავიმალეთ, ფრეა რა. უფრო კარგი გეგმას დავაზუსტებ. არა, ზმა ჩვენ რაც ვთქვით ის უნდა გავაკეთოთ. სამამდე უნდა ვითამაშოთ. ერთ ესე ჩვენგან ერთ-ერთი არ ამგონია იყოს, იმიტომ რომ პროცენტები აღარ არის რა. შანსები აღარ არის. რა 20% გაქვს ბიჭო? ეხა იყავი და 0 გექნება. აუ აქ ჩემად უყარდეს მაგია. აუ აქ არ ვიცი დასამალი ადგილი, მაგრამ ვიცი ერთი დასამალი ადგილი. გელაჯან! გელაჯან, თუ ვერ მიპოვე? რა? თუ ვერ მიპოვე შენ აგებ რა. რა? მეორედ, ზედიზედ მეორედ იყო გელაჯარი ბიჭო. ზედიზედ მეორედ კი ვიყავი, მაგრამ შენ კი არ ვიცი სად იმალები ხო. მაგარ ადგილას. მეგობრებო, ვერ უნდა მიპოვოს, ვიყურებ ცოტელაში გელაჯი. ვერ უნდა მიპოვოს თორე თუ მიპოვა, სიო ჩვენ წავაგეთ რა. სამით ორს წავაგებთ. ესე ვერ მიპოვა. ო გელაჯანი მეორედ რატოა? აი ეგერ მეგობრებო, აი ეგერ ვიყოთ. გავმაღრდეთ, ნახავთ გელაჯანი ყველაზე ბრაზიანი. აი ეგერ ვიყოთ მეგობრებო. ო დაინახე. ვაფშე არ ვიცი, მაგ ეგ ადგილი სადაა. მე დიახ გადაურჩებით. რა ესე კაი რო ყოფილიყო, მე და ვიღაცა რო ყოფილიყავ და ყველაზე რო ეპოვონა, რა იცი. მაინც მე წავაგებთ. აპირებთ მოდივარ შენ საზედმელად, იცი? ნადვინი არის? არა. არა მარტო ხარ? ხო. რა ვიცი. ნო შენ გონია მაგ ბურთებში დავიმალებოდი. არა, აქ რაღაცა არ დაიმალებოდი, მაგრამ ეს ყველაფერი დაიმალებოდი. ვიცი რაღაც ფერად და რაღაცა შეიძლება დაიმალო შენ. მართალი ხო? ფერად რაღაცაში დავიმალე. რა ბურთებს შედივან ეს. ხალხი მან და ყველაზე მეტად და. მეგობრებო, მინიშნებებს არ მივცემთ. მოკლედ რა, მეგობრებო, ცოტაც რა ვიდეოს ბოლო იქნება და მე ვთქვი, რომ ვილაპარაკებდი რა. ვილაპარაკებდი თუ რატო აღარ ვდებდი ვიდეოებს რა და რატო დაგიბრუნდით ამდენი ხნის შემდეგ ისევ რა. მოკლედ მე საერთოდ გადავწყვიტე, რომ საერთოდ მივდიოდი YouTube-დან და ვაფშე ვიდეოებს აღარ დავდებდი რა. იმიტომ რომ ნახეთ, 1-2 თვის წინ მე მგონი ვიდეო დავდე და 36 ნახვა აქვს რა. და მეთქი всё, მეთქი და ერთი ლაიქი აქვს. მე ეგ რა არის მეგობრებო, ერთი ლაიქი. მეთქი всё, მეთქი რა, ეხა ძალიან ნუბი ვარ მეთქი YouTube-ზე, მაგრამ რა მაინც მე მომინდა და მაინც გადავიღე რა. იქნება ეხა მაინც იყოს თქო აქტივი რა. ეს ცოტა დიდი ვიდეოა და არ ვიცი დიდი ვიდეო თუ მოგეწონებათ რა. და ამიტომ აღარ დებდი და ეხა ვახ! არა! წავაგე! სად დამიჭირა ამ ნუბმა ბავშვმა? კარგი რა, კარგი რა. ანუ ვიადგილი იყო. გადამხტარიყავი მეც კიდე რა. კარგი. ო, კიდევ დავჭერ, კიდევ დავჭერ. და მოდი ახლა დაგემშვიდობებით ჩვენ მეგობრებო. ნახვამდის, ეხლა ძალიან გაიწელება ვიდეო კიდევ რო გავაგზავნე. აგი, აი ნუბები ეგრე აგერია. 3-2 წავაგეთ მეგობრებო, სამწუხაროდ. რა ქამეი. სად ვიმალებოდი, მეც რა მაგარი ვარ რა. ბუშტები, მაგის შევდა ბურთებში დავმალება. კაი, აბა, ნახვამდის მეგობრებო და დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ აუცილებლად. კარგა.